ეს არის ახალი 12-ზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ხანძარი დედოფლისწყაროში ცეცხლის კერა ტყესთან ახლოს გაჩნდა. თუმცა ხენძრის კერამდე მისვლა გზის არარსებობის გამო მეხანძრეებმა მხოლოდ ფეხით მოახერხეს. თუმცა ისინი ადგილზე დილამდე იყვნენ, რადგან წყლის ჭავსაც ვერ იყენებდნენ. რამდენიმე წუთში უკვე ხანძრის ახალი კერა დაფიქსირდა ამჯერად ქარსაფარში შირაქის ტერიტორიაზე. ადგილზე სულ ორი სახანძრო ბრიგადა მუშაობდა. ამ დროისთვის უკვე ხანძარი ლოკალიზებულია.